ადამიანის ცხოვრება მიედინება მისი ყველაზე ძლიერი ფიქრისკენ. ნეირონული ქსელები ტვინში იქმნება იმის მიხედვით, რასაც ფიქრობთ. გონება არის ტვინი მოქმედებაში. ჯო დისპენზა ამბობს, რომ გონება ორ მდგომარეობაშია. პირველი გადარჩენის მდგომარეობაში. იბრძოლე ან გაიქეცი. ეს არის ცხოველური მდგომარეობა. როცა თქვენ ხედავთ გარშემო საფრთხეს, როცა თქვენი ფიქრებით რთავთ სტრესის ჰორმონებს, რომლებიც გაანგრევთ და გცლით ენერგიისგან. ეს არის ბეტა ტალღებზე, საგანგებო, მიზეზ შედეგობრივ რეჟიმში ცხოვრება. ამ მდგომარეობაში ირთვება დაბალ ვიბრაციული ემოცია გრძნობები, ბრაზი, გაღიზიანება, წყენა, შური, ბოღმა, წუხილი, აგრესია. ამ დროს ხდებით უფრო მატერია ვიდრე ენერგია. ამ დროს გარესამყარო უფრო რეალურია ვიდრე შინაგანი. ეს არის შიშისა და შეზღუდვების მდგომარეობიდან მოქმედება. გონების მეორე მდგომარეობა არის ღვთაებრივი. ამ დროს ხდებით შემოქმედი. ამ დროს ქმნით, ხარობთ, ფართოვდებით. ეს არის ბუნებრივი მდგომარეობა. ამ დროს ემოციები არის სიხარული, ცოდნის წყურვილი, სიყვარული, მადლიერება. ეს არის მაღალ ვიბრაციული ემოციები და გრძნობები. ამ დროს ალფა ტალღაზეა გონება და სიმშვიდის მდგომარეობიდან უყურებს მოვლენებს, გამოყოფს დოფამინს, ოქსიტოცინს, სიხარულის ჰორმონებს და მიმართულია შინაგანისკენ. ეს არის სიყვარულისა და შესაძლებლობების მდგომარეობიდან მოქმედება. შინაგანი მართავს გარეგანს, ენერგია მართავს მატერიას და თუ ასე არაა, ყოველთვის როცა მატერია შექმნის მატერიას სულის გარეშე, მიიღებს იმას, რასაც ქმნის. ყველაფერი ლაგდება მაშინ, როცა ათვინიერებთ გონების ცხოველურ მდგომარეობას და ერწყმით ღვთაებრივს, უბრუნდებით და აცოცხლებთ შინაგან ცხოვრებას, რომელიც სინამდვილეში უფრო რეალურია ვიდრე გარეგანი. ლაოძი ამბობს, რომ ყველაფერი ცნობიერების ნაკადია. იცხოვრო მდინარებაში, ნიშნავს გიხაროდეს ყოველი გათენებული დღე, მაშინაც კი, როცა ფანჯრებს მიღმა წვიმს, როცა ბევრი მოსაწყენი საქმე დაგიგროვდა, როცა გონია, რომ არაფერი გაქვს გასახარი, შენ გაქვს ძალა გაიხიმო, რადგან გაქვს მიზეზი ხიმილისა და მადლიერებისთვის, შენ გაიღვიძე, შენ საქმეები გაქვს და შეგიძლია ადგე და აკეთო. იცხოვრო მდინარებაში ნიშნავს დაეხსნა წყენებს და წარსულ უარყოფით მოგონებებს და გაუშვა შენგან, როგორც გემის ხუზა ეხსნება ნაპირს, რომ ზღვაში გაცუროს. იყო მდინარებაში ნიშნავს იყო გულწრფელი და მართალი საკუთარ თავსა და ადამიანებთან. დაინახო და მიიღო შენი უნიკალურობა. იყო მდინარებაში ნიშნავს აპატიო. იყო მდინარებაში ნიშნავს იყო სიყვარულში და სიყვარულით საკუთარ თავთან და სხვებთან. იყო მდინარებაში ნიშნავს გააცნობიერო, რომ სხეულთან ერთად ხარ სული. შამანები ამბობენ, რომ სული სუნთქავს ჩემში და მე ვარ სუნთქვა და ყველაფერი რაც არის ჩემი სუნთქვაა. იყო მდინარებაში ნიშნავს შექმნა და მართო რეალობა, როგორც შთამბეჭდავი თამაში. იყო მდინარებაში ნიშნავს ჩართო და ანთო სიცოცხლე ენერგიით, შთაგონებით, ინტერესით. აბა რას ვაკეთებ დღეს გარს და გასახარს? აბა რა გამახარებს და რა გამხდის დღეს ბედნიერს? ჩართვის და ანთების არსი იმაშია, რომ აუმჯობესებს განწყობას თქვენში და ირგვლივ და ზრდის კმაყოფილების დონეს. როცა კმაყოფილი ხართ, ბედნიერი ხართ. ბედნიერება სიყვარულშია და სწორედ სიყვარულია, რომ ხედავს, რთავს, ანათებს თქვენში სიცოცხლეს. გარედან კი რა ხდება? გარედან მუდმივად გთრგუნავენ სირთულეებით, უბედურებებით, უსამართლობით, გულგრილობით. ჯო დისპენზა ამბობს, რომ ეს იმისთვის ხდება, რომ არ მიუბრუნდეთ მდინარებას და შინაგან სამყაროს, რადგან ასე თქვენ მოგეცემათ ენერგია და როცა ენერგია მოგეცემათ, დაიწყებთ შექმნას და როცა შექმნას დაიწყებთ, თქვენ გახდებით თავისუფალი და თავისუფალი როცა ხართ, გარედან ვერავინ მართავს თქვენ ცხოვრებას. ცვლილება შინაგანი პროცესია. ფიზიკოსები ამბობენ, რომ ორი ატომი ერთმანეთს რომ დააშოროთ, საჭიროა ენერგია. დამთრგუნდელ, დამანგრეველ ფიქრებს, ემოციებსა და ქცევებს რომ განერიდოთ,
ცვლილებების მდინარებას რომ მიხვდეთ და დაიწყოთ შექმნა, გჭირდებათ ენერგია. ენერგია კი სიყვარულშია. ცირა ბარბაკაძე ამბობს, რომ ადამიანებს მხოლოდ სიყვარული ცვლის და ვისაც სიყვარული ვერ ცვლის, მას უფრო დიდი სიყვარული ცვლის, რომ უნდა მიყვეთ გულის დინებას, რომ უნდა ენდოთ ენდორფინებს, სიხარულის ჰორმონებს და რომ ცხოვრება არ არის სხვისი შურისძიება, ცხოვრება შენი თავისძიებაა, შურისძიებიდან სულისძიებამდე. იყოთ მდინარებაში ცეკვაა და არა ბრძოლა და თუ თქვენთვის ცხოვრება ბრძოლის ველია და თქვენ მეომარი, დააკვირდით საკუთარ თავს, ცოცხალი ხარ თუ უკვე მოგოკლეს. რატომ არ უნდა იბრძოლოთ? იმიტომ რომ როცა იბრძვით, ყოველთვის კარგავთ ძალას, სილამაზეს, იცლებით ენერგიისგან, ინგრევთ ჯანმრთელობას, მუდმივად ხართ ჭფოთსა და ფორიაგში, იფიტებით ემოციურად, კარგავთ ცხოვრების აზრს და ეს არის ჭაობი, სადაც არ უნდა შეაბიჯოთ ფეხი, რადგან ჩაიძირებით, რადგან აქ არც სიცოცხლეა და არც სიყვარული, რადგან აქ სიძულულში ხართ და იმაზე საშიში და დამანგრეველი ხდებით, ვიდრე ის, რასაც ან ვისაც ებრძვით. ბრძოლით ვერ შეცვლით სამყაროს. სიძულულსა და ზიზღში შეუძლებელია სიცოცხლე და სიყვარული გაახაროთ. ბრძოლა სიყვარულის ნაკლებობით გამოწვეული მდგომარეობაა. სადაც სიყვარულია, იქ არავის უწევს ბრძოლა. როცა იბრძვით, გვიან ხვდებით, რომ ბრძოლით გაგაბოროტეს, დაგანგრიეს, მოგკლეს. ბრძოლას არასდროს მოაქვს ბედნიერება. დაცვა ბრძოლაზე აღმატებული მდგომარეობაა და საჭიროც, როცა გებრძვიან, მაგრამ სიყვარულს არ ჭირდება, არც ბრძოლა, არც დაცვა. მისთვის ორივე მდგომარეობა უცხოა. ის უბრალოდ არის, ან არ არის. აი, როცა არ არის, აქედან იწყება ბრძოლა და აუცილებელი ხდება დაცვაც. განსხვავებული მდგომარეობებია იბრძოლო და დაიცვა. უმჯობესია ისწავლოთ სიყვარული, რადგან სუნთქვა შესაძლებელია მხოლოდ სიყვარულში. ჯერ კიდევ ყვავილებს აქვთ სისკენ და სინათლისკენ მიბრუნების უნარი და თქვენ მით უფრო. უნდა იცოდეთ, საიდკენ მიმართოთ თქვენი ყურადღება, ენერგია, ძალა, შესაძლებლობები და როცა სულიდან გაახელთ თვალებს, ნახავთ, რომ არაფერი დაგჩენიათ გახარების გარდა. აი მაშინ იწყებთ გასახარ ფიქრებში, ემოციებში, შთაბეჭდილებებსა და მოვლენებში ფეხის ადგმას. ოდა ადექით, შეწყვიტეთ ბრძოლა და გაიხარეთ.